იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. სერვისების განვითარების სააგენტო იუსტიციის სახლებთან ერთად ახალ კამპანიას იწყებს. რეგისტრაციიდან მოხსნილი 10,000-მდე მოქალაქე, რომელიც არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლებასაა მოკლებული პირადობის მოწმობებს მიიღებს. ფაქტი მედიის წარმომადგენლებს დღეს თია წულუკიანმა დაუდასტურა პირადობის მოწმობის მისაღებად 10 ოქტომბრამდე სერვისების განვითარების სააგენტოებს ან იუსტიციის სახლებს უნდა მიმართონ მოქალაქეებმა. ამ შემთხვევაში მათ ჯარიმის და ოფიციალური გადასახადების გარეშე მიიღებენ პირადობის დამადასტურებელ მოწმობებს. ამ პრობლემის მოგვარება მოქალაქეებს უკვე ონლაინ რეჟიმში სახლიდან გაუსვლელადაც შეეძლებათ. მე მინდა მოვუწოდო დღეს ყველა რეგისტრაციიდან მოხსნილ ადამიანს, რომელთა ოდენობაც სავარაუდოდ 90,000-ის გარშემო ტრიალებს. დღეიდანვე მიმართონ სერვისების განვითარების სააგენტოს ვებგვერდს, იუსტიციის სახლის ვებგვერდს და შეამოწმონ თავიანთი თავი. ხომ არ აქვთ მათ სტატუსი რეგისტრაციიდან მოხსნილისა, რადგან ხშირად შეიძლება ეს ადამიანმა არც კი იცოდეს და შემდეგ ჩვენ მათზე გავცემთ ახალ პირადობის მოწმობას უფასოდ. ისინი, რომლებიც იმპლეობა მიიღონ არჩევნებში, მათ ექნებათ ძალიან კარგი საშუალება, რომ თითქმის 40 ლარამდე დაზოგონ, გათავისუფლდნენ რეგისტრაციის წესების დარღვევისთვის არსებული ჯარიმისგან და ასევე უფასოდ მიიღონ აბსოლუტურად დაცული და გაუკალბებელი ახალი ტიპის პირადობის მოწმობა. ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა 9-დან 6 საათამდე შეუძლიათ მიმართოთ იუსტიციის სახლს და სერვისების განვითარების სააგენტოს. სულ ასეთი მომხმარებელი არის დაახლოებით 100,000 საქართველოში და ყველაზე დიდ დატვირთვას სავარაუდოდ მიიღებს იუსტიციის სახლი. სავარაუდოდ 70,000-მდე მომხმარებელი მიმართავს იუსტიციის სახლს. სუბუქი ნარკოტიკული საშუალებების აიღეთ პასპორტი, პირადობის, დაბადების და ქორწინების მოწმობები, მიიღეთ მოქალაქეობა, დაარეგისტრირეთ ქონება თუ ბიზნესი, ისარგებლეთ აღსრულებისა და ნოტარიუსთა პალატის სერვისი, გაეცანით მუდმივად განახლებად სტატისტიკასა და საინტერესო ფაქტებს, მიიღეთ პასუხი თქვენთვის აქტუალურ კითხვებზე საიტის გიდისგან 24 საათის განმავლობაში. www.house.gov.g იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში.